მეგობრებო, ნახეთ, სუფრა უკვე გავშალე ნელ-ნელა, იმიტომ რომ სტუმრებს ველოდები და არ მინდა რომ მერე დავიწყო. არა ცუდად იღებს. აქეთ ნათურები მაქვს ჩართული, რა თქმა უნდა. საჩუქრები უკვე მივიღეთ, ოღონდ ერთმანეთის საჩუქრები თოვლისწყობა ჯერ არ მოსულა, იმიტომ რომ 12 საათი არ არის ხოდე. ტას უნდა ვნახე, აბა მოდი და მანახე როგორი შორტიკი მიიღე საჩუქრად მამიდასგან. ეგ მე მგონი ბოლოს უნდა გავხსნათ. აქეთ. ოხ! გაპრინტული გოგოა. აუ, რანაირად იღებს? აი ეს დაატყვევებო ფოკუსი. ხო, ეს სუფრა აქეთ წვადი იწובה. რომელსაც ეხლა ამოვუღებ. აქ მაქვს ხავადეცი, ნახეთ. აქ მაქვს ხავადეცი, აქ მაქვს ჩავი პური, ეს ჭიქები უნდა დავალაგო. ჩანდლები, სალფეტქები და სასმელები და საწმელები დევს. იქით ნაძვის ღემებს იცით. ხილის კალათები ზევით მაქვს გაკეთებული, კალათები კი არა, ვაზები. და ვნახოთ, ბევრ სტუმარს ველოდები და იმედია კარგად გავერთებით. შუქები არ მაქვს ჩართული, იმიტომ რომ ლიზუნა თავის ოთახშია, ტასუნა სახლში არ არის, ანუ მარტო ვარ ჯერჯერობით, სანამ სტუმრები მოვლენ და ძალიან მინდა რომ სიმყუდროვი შეგრძნება მქონდეს. რა თქმა უნდა, სტუმრები რომ მოვლენ, მერე შუქებს ავანთებ თავისთავად, ჯერ მხოლოდ სასმელი დავდგე და თეფშები და ჩანგლები. ეხლა გავიწყებ საჭმელების ნელ-ნელა გადმოლაგებას. აგერ თეფშები გამზადებული მაქვს, აგერ წვედი იწובה, აქ ტოლმას გავაცხელებ, ეს ნათურებიც ჩართული მაქვს მეგობრებო და მზად ვარ, რომ გავუმასპინძლდე სტუმრებს, აგერ ეს კუთხეც მზად არის და ყველაფერი იქნება იდეალურად. მეგობრებო, ჩემი სუფრა გაშლილია. ტელევიზორიც ჩავრთე მუსიკაზე. ჩემი ნაძვის ხე და ის ნაძვის ხე ნახეთ როგორია. მაგარია. ყველაფერი მზადა მაქვს, აი ამასაც ჩავრთავ. აი ესე. ყველაფერი ჩართულია და ველოდებით სტუმრებს, სადაც მოვლენ. სპეციალურად შენ ვარ ა, დე, წადი ჩართო ის ნათურები. ეხლა ამ ოთახში ჩავრთავთ ნათურებს. აქეთ უკვე ჩართულია, აბა ვნახოთ. ესე გამოიყურება ჩვენი ნათურები. მან ესეც აქაური ნათურები, რომელიც დაბლა-დაბლა ჩამოვარდნილი, მაგრამ ლამაზად მოყვება. ნელ-ნელა დაჭკნა. მეგობრებო, საახალწლო ვიდეოები ცოტა რაც გადავიღე, მაგას რა თქმა უნდა გაჩვენებთ. მაგრამ ბევრი ვერაფერი ვერ გადავიღე, იმიტომ რომ სტუმრებთან ერთად ვერ ვახერხებ ხოლმე და ეხლა მინდა გაჩვენოთ ჩემი საახალწლო საჩუქარი, რომელიც ზომოთ მომწონს. აი ზომოთ, ეს არის თოვლის პაპას საჩუქარი. არა, ეს მიმაჩუქა ჩემმა ქმარმა. აი ნახეთ. აი ესეთი სპორტული კაპიშონიანი და აი ისე მინდოდა და ისე მინდოდა და თან ფერი ნახეთ მეგობრებო. ერთი წამით. ჯერ ფერი, მერე დიზაინი, აი ზუსტად ის არის რაც მინდოდა. რა პატარა ძაფი აქვს. აი ნახეთ, შეხედეთ აქ პატარა ჯიბეები. აი გავგიჟდი ისე მომეწონა. აი ესეთი ნახეთ. რაღაც სხვა ოცნებაა. ლის თოვლის პაპამ რა მოგიტანა, მოიტანე, აბა მოჩვენე. აი ესეთი. აი შიგნით ყველაფერია. ესეც ცოტა იმაზე, როგორც ბავშვობა გამახსენე. აუ ძალიან ეს არის. ლამაზი შემოსაცმელი საგაზაფხულოდ რა. ესეც. ეხლა გვაჩვენებს ლიზიკოს. თოვლის პაპას საჩუქარი, მერე დედიკოს საჩუქარი. აი ნახეთ. ლუტეციაში. მე ჩემი საჩუქრები ბოლომდე არ მიჩვენებია. ჩემი სად არის? ცაცრე. მე კიდე მაქვს საჩუქარი, იმასაც გაჩვენებთ. და ეს არის ლიზუნას საახალწლო საჩუქარი. გახსენი უკვე? კაროლინა ჰერერას Good Girls-ი. აი ნახეთ. აი ესეთი. საუცხოო სუნი აქვს. და სხვათა შორის ეს რო ვიყიდეთ, მოყვა ამ საჩუქარს მოყვა თოვლის პაპას საჩუქარს მოყვა, აი ესეთი სამი ცალი ტესტერი Versace-ი. აქედან ამოღებულია? ალბათ ჩანს ეს ჩავადენე. აი ესეთ, აი ეს მოყვა. აი ამ ფერი Versace და ამ ფერი. ეხლა გაჩვენებთ ტასუნას საჩუქარს. და ესეც ჩემი საჩუქარი, ესეც არის ლუტეციაში შეძენილი და არის ულამაზესი ფერი. ატმისფერია და გამჭვირვალედ ჯდება ტუჩზე. ეს დავიმსახურე მე ჩემი ქმრისგან, ეს და ეს საყვარელი ქურთუკი. შემდეგ საჩუქრებს შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ, იმიტომ რომ დანარჩენ საჩუქრებს შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს ვიდეო ძალიან დიდი გამოვა და არ მინდა რომ ეგრე იყოს. და ესეც ტასუნას პლანშეტი. თოვლის პაპას საჩუქარი. აი ესეთი. ძალიან ძალიან ლამაზი. დასვრილია დე, მოდი გავწმინდოთ. ნახეთ, აქ რა usვია. როგორ ჩავთო დე? გვერდიდან? აი აქედან. აბა.